დღეს თბილისის მოსახლეობის ნაწილს დენის მიწოდება შეეზღუდება. 10-დან 5 საათამდე ელექტროენერგიას შეზღუდვით მიიღებს ჩუღურეთისა და ისნის რაიონების ნაწილი. ქვესადგურ სოლოლაკში მიმდინარე სარემონტო სამუშაოების გამო 11-დან 15 საათამდე ელექტროენერგიის მიწოდება კრწანისის რაიონის ნაწილს შეუწყდება. 10-დან 18 საათამდე შეზღუდვები იქნება თემქის დასახლებაშიც, ასევე ნაწილალდების რაიონსა და დიდი დიღმის ნაწილში. დროის ამ მონაკვეთში დენს ასევე შეზღუდვით მიიღებს ვარკეთილისა და ვაკის ნაწილი, აგრეთვე სოფელ ლისისა და ნუცუბიძის მეოთხე მიკრორაიონის მოსახლეობა.